გაზაფხული შემოსულა ლენ. მე მგონი ძალიან თემატურია პირველი მარტია დღეს კიდევ ერთხელ მოგილოცავთ გაზაფხულის შემობრძანებას და გიორგი კეკელიძეს მივესალმებით. მოგესალმებით. მილომშვიდობის. მოგესალმებით ყველას. მეც აი ამ სიტყვებით გავაგრძელებ დღევანდელ დღეს გაზაფხულის შემოსულა ლენ, ბუდეები გაუწყვიათ ჩიტებს, მეგიყიდი წითელ-ყვითელ ჩიტებს, თეთრი ტილო მომიკარგე შენ. არის ლექსი კარიბჭეები, რომლებიც ხსნიან განწყობებს და ხანდახან წელიწადის დროებსაც კი. მე მგონია რომ ეს მაგიური სიტყვები არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად ამოსაცნობი კარიბჭე. სულ მცირე რამდენიმე თაობისთვის მაინც, რომელთაც ხშირ შემთხვევაში გაზაფხულის სწორედ ამ ლეგზე ახსენდება და შეიძლება ხანდახან ახსენდებათ ზამთარშიც და გაზაფხულის განწყობა მაშინაც იმ წუთას დაისადგურებს ხოლმე ჩვენში. მურმან ლებანიძე არის ავტორი, რომელზეც ბოლო ხანს სიმართლე ითქვას ცოტას საუბრობენ ხოლმე, ისევე როგორც ძალიან ბევრ ავტორზე. ჩვენ გვახასიათებს ასეთი მივიწყებები, რაღაცნაირად ხშირ შემთხვევაში ერთ ან ორ პოეტს ან მწერალს ამოვარჩევთ და დანარჩენებს სადღაც შორეულ უჯრებში, ხაროებზე მოვათავსებთ, არადა მურმან ლებანიძე არის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორი, როგორც პოეტური არქიტექტურით, ესევე ბუნებრივია სათქმელითაც, ისევე როგორც დღეს ჩვენი სტუმარი არის საკუთარი თაობის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორი, ბატონი გივი ალხაზიშვილი. მოგესალმებით, ბატონო გივი, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გაზაფხული და პოეზია რომ ერთმანეთს უკავშირდება, ეს გარდაუვალი საქმეა და ამას ადასტურებს დიდი გამოცდილება ლიტერატურისა, მაგრამ ესე აღმოჩნდა რომ ჩვენში აი ეს ერთი ლექსი რაღაცნაირად იმთავითვე გულისხმობს გაზაფხულს. რა არის ეს მაგია ამ ლექსისა? ქალი, ამ შემთხვევაში ცოლი, რომელსაც მიუძღვნა, განწყობა თუ უბრალოდ გაუმართლა ამ ტექსტს, რომელიც რეალურად იქცა რაღაც საკულტო ტექსტად აი ამ პერიოდის. როდესაც გამოაქვეყნა მურმანმა, ბატონმა მურმანმა ეს ლექსი, პირველივე დღესვე იქცა აბსოლუტურად პოპულარულად და დღემდე გრძელდება ეს პოპულარიზაცია და არ ჩერდება ის რა ქვია, არ მოძველდა. კი, ეს მნიშვნელოვანია. ამას არ ძალიან მნიშვნელოვანი, დიდი მნიშვნელობა, როცა არ ძველდება. ეს ამიტომ გაზაფხულით არ ძველდება თვითონ. არასდროს, იმიტომ რომ გაზაფხული ისეთი უცნაური რამეა, ისიც ყოველთვის ახალია ხოლმე და. რაც შეეხება მურმან ლებანიძეს და მის ლექსებს, სიმღერების, სასიმღერო ლექსებზე მე არ გამამახვილებ ბევრს ყურადღებას, მაგრამ თვითონ მურმან ლებანიძე შენი თქმის არ იყოს მე გეთანხმები ცხადია, ეს არის ძალიან ძლიერი ავტორი. კი, მე ვფიქრობ რომ საეტაპო ავტორი, სანამ უშუალოდ პოეტზე დავიწყებდეთ საუბარს, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი საშუალება ჩვენი არქივის მეშვეობით, რომ ნახოთ უნიკალური კადრები აი ამ მნიშვნელოვან ადამიანზე და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ მურმანს და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ზოგადად პოეზიაზე, გაზაფხულში და გაზაფხულზე პოეზიაში. მისი საყვარელი ლექსი რა არის? ჩემთვის საყვარელი ლექსები არის ამ ტექსტში. უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი, არა დაღვრილის დასაყრების ალბათ მაცნია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზედ მეტი არ გამაჩნია. რა არის ჩემთვის რაჭე? ჩემთვის ეს არის დიდი სიხარული აქ ყოფნა და კიდევ ცხოვრება და მყუდრო ცხოვრება არის. მე მიყვარს მყუდროება. აი ცნობილი ლექსი გაზაფხულის შემოსულა ლენ. მე დავწერე მეთქი ლექსი დავწერე შენ და მე მოწყვილი მეთქი. პირველი სტიქონი მახსოვს მეთქი. აბა როგორ არის? გაზაფხულის შემოსულა მურ. გაზაფხული შემოსულა ლენ. რიარია ავტეხავთ ჩიტებს მეგიყიდი წითელ-ყვითელ ჩიტებს თეთრი ტილო მომიკარგე შენ ზღვაო პონტის რიფებს მალა უჩინარს არაერთის ზედ მიემსხრა გემი და მეყვირი უწინამც და მეყვირი აფხაზეთი ჩემი.
ხალხში ტრიალებ ჯარად თუ სადმე ვზივარ ქვაზე წუხ შენზე ვფიქრობ მარად და არაფერზე სხვაზე მინდა ვიფიქრო ბევრზე ქალზე წვიმაზე ქარზე ვფიქრობ შენზე და არაფერზე სხვაზე ჩემს გალაქტიოს მე ვკითხე ერთხელ ის მრალი იყო როგორც ყოველთვის ბატონო გალაქტიო თქვენ პირველი ხართ დაგვისახელეთ მეორე პოეტი უცბად ჭინკებით გაევსო თვალი თვისი სიმაღლით ის იყო მრალი საქართველოში ჩაიქირქილა და ლომურ წვერზეთ მოისვა ბწყალი განუცდი გაგვირვებას რა ბევრი მიცხოვრია და რა ცოტა ყოფილა ეს 70 წელიწად მარეკები შლიდან ბანაკს ქარი ჩამიჩუმით ქრო და ვიწეკ რომელიღაც ბალახს უცბად ქალისუნი ჰქონდა თითქოს ურო დამკრეს თავში თითქოს პაპაჩები ცხონდა 1000 სურნელოვან შვავში ბალახს ქალისუნი ჰქონდა საკმარისი იქნება ალბათ თქვა რომ კარგახანს ვიცხოვრებ და მოვადრო როცა აღარ გიქნებით მაგრამ იქნება დიდი ქართული პოეზია იოლი ამოსაცნობია რომ ვაგრძელებთ საუბარს მურმან ლებანიძეზე ჩვენი სტუმარი არის გივი ალხაზიშვილი ბატონ გივი კონკრეტულ თაობებს აქვთ კონკრეტული სათქმელი აი ამ ადამიანებს რომლებიც 40-იან 50-იან წლებში მოვიდნენ მართლა როგორც ვახტანგ ჯავახაძე ამბობს სიკვდილთან გაშინაურებულ თაობას ძალიან კონკრეტული სტილისტიკა ჰქონდა როგორც შინაასობრივი, ასევე ფორმის თვალსაჩინო, რიგ შემთხვევაში ამბობენ, რომ ეს იყო პატრიოტული ნარატივი. რიგ შემთხვევაში ამბობენ, რომ ეს არის მცდელობა იმისა, რომ გაექცნენ მათთვის საყვარელ გალაქტიონს. ამ შემთხვევაში თქვათ ლიტერატურული თვალსაჩინო. აი თქვენთვის რა არის ეს თაობა, მურმან ლებანიძის თაობა? ეს არის ძალიან ღირსეული თაობა, სხვა შორის, მე ვიტყვი პიროვნულადაც და მათ შემოქმედებას უპირველეს ყოვლისა. აქ მანდარიანა მურმან ლებანიძისნაირი პოეტი ბევრი არ არის. არის თითო ორი ავტორი, რომელიც არის ნამდვილად კარგი ავტორი. რაც შეეხება მურმან ლებანიძე გამოკვეთილია თავის პროსოდიით, თავისი უცნაური, აბსოლუტურად ახალი ნოვაციებით მაშინ იმ პოეზიაში, რომელშიც სხვებიც იყვნენ, მაგრამ ამას არ აკეთებდნენ, ან ვერ აკეთებდნენ, ნაკლებად, ხო. აი ახლა ესეთ რამეს ვიტყვი ახლა ხოშგელდიც ვახარ ჩემი თათარო ერთ ბედ ქვეშავართ აზიის ტყეში ესე იგი ამ ტყეში ყოფნა უკვე პირდაპირ მნიშვნელობა არის აბსოლუტურად მაშინ ეს საბჭოთა პერიოდია ჯერ კიდე და ასე თამამად პირდაპირ ირიბი დისიდენტობა შეიძლება ეზოპეს ენით ზუსტად ესე იგი კიდე სხვა რამეებიც არის ახლა მე არ მინდა ვაციტირო მაგრამ მიყვარს ნიჭიერი კაცი ძალიან კი იმენად ნიჭიერი იყო, რომ უნიჭვებს ვერ იტანდა. სიმართლეს თქვენ იცნობდით და რაღაც ანდერძივითაც დაგიტოვათ. შეგვიძლია ამაზეც მოვყვეთ. კი, მაგასაც ვიტყვი, იმიტომ რომ ახლა ვიტყვი ზუსტად მაგას, რომ ბატონი მურმანი დამიბარა ერთხელ მე იყო საავადმყოფოში, იყო ინფექციურში, პავლოვის ქუჩაზე და მე გამიკვირდა, იმიტომ რომ კარგად გამოიყურებოდა და ძალიან ისე პესიმისტურად საუბრობდა და მითხრა, რომ მაქსო ანდერძიო და ამ დროს ლენ მოვიდა და ლენმა თქვა რომ ეს მეც უნდა მოვისმინო. გაზაფხული შემოვიდა. ხო, მურმანმა უთხრა რომ არაო, მე გივის უნდა უთხრა მარტო შენ და მოკლედ დიდი ის იყო და მე ლენ ცოტა იქით გაიწია და მითხრა რაც საქმელი ქონდა რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ მაქსიმალურად. ჩვენ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი ყოველთვის და მე ხვდებოდი რომ ამას ლაპარაკობდა არა ჩვენზე მხოლოდ, არამედ თავის თავზეც. და ეს დღესაც გვიჭირს. ხო, თავის თავზეც, იმიტომ რომ ამბობდა რომ ყურადღება უნდა მიექცეს ადამიანებს, რომლებიც
კარგად წერენ, კარგი მწერლები არიან და ასე შემდეგ რა. კი, და საინტერესო არის ერთი ნიუანსი, დღეს რეალურად პოეზია, მიუხედავად იმისა, რომ ცხადია წიგნები იბეჭდება, მაინც არის დამოკიდებული სოციალურ ქსელებზე, ციფრულ მატარებლებზე, იმიტომ რომ რეალურად ადამიანები აქ კითხულობენ ხოლმე მცირე ჟანრის ლიტერატურას. როგორც წესი ამ თაობის ავტორებს ნაკლებად წყალობს თანამედროვე პუბლიკა. თქვენი აზრით მიზეზი რა არის? ის რომ სასკოლო სახელმძღვანელოებში ჯეროვნად არ არიან წარმოდგენლები, არის ეს თაობა, მაგრამ შეიძლება არაშესაბამისად, თუ უბრალოდ ვერ იგუებენ აი ამ სტილისტიკას. არის ისეთ რა არის, რომ მანდ არის ორი რამ. შემდგენლები სახელმძღვანელოებისა. მე არ ვიცი ხა უარყოფით არ აქვს არაფერს არ ვარ. ბევრია თან ეს სახელმძღვანელოები. ვერ მოაბეს თავი ისეთი შედგენა გაკეთებული. იშვიათ შემთხვევაში მოხდა ეს. იშვიათ შემთხვევაში ხო. ხო, ახლა ისეთ პოეტებია გამოტოვებული და ესეთ ნაწარმოებები, რომ უხერხულია თან. შეიძლება ესეც არის, რომ ჩვენ სასკოლო პერიოდში ნაკლებად ვაცნობთ ხოლმე ამ ლიტერატურას და არა და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ლიტერატურა. მურმან ლებანიძე წერდა მე-20 საუკუნეშიც, ის იყო ერთ-ერთი ავტორი ალბათ, რომელიც ბოლომდე დარჩა პოეტად. მიუხედავად იმისა, რომ მისი ბიოგრაფია სხვადასხვა სამსახურებსაც გულისხმობდა. რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ავტორისთვის? ან რამდენად მნიშვნელოვანია და მე ბუნებრივია თქვენზე, თქვენს იუბილეზე და ახალ კრებულზე ვისაუბრებთ, რომ სულ დარჩეს თანამედროვე. ეხლა მან რა არის? მურმან ლებანიძე იყო მრავალფეროვანი შემოქმედი. ის რომ მას დაწერილი აქვს პოემები, ლექსები, მეორე მსოფლიო ომის სადაც მონაწილეობდა და მარუხზე დაიჭრა. კი, მონაწილეობდა. ნუ რა თქმა უნდა, ესე იგი მთელი მისი შემოქმედება არა ძალიან დიდია. ძალიან ის არის, რა ქვია, მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა თემატიკები შედის. არ არის მხოლოდ ლირიკა, არ არის მხოლოდ ეპიკაც არის და ასე შემდეგ. პოემებია, უამრავი პოემა აქვს დაბეჭდილი, დაწერილი მურმანს ხო და უნიტერესი კაცი იყო და ერთი კიდევ ვიმეორებ, რომ ეშინოდათ მაგისი თვითონ მისივე თაობის და პრინციპული ადამიანი იყო ამბობენ. უაღრესად, არა მხოლოდ პრინციპული, თუ ეგრეთ წოდებული პირში მთქმელი ზუსტად იმათთვის, ვინც ჩალიჩა იყო. ჩალიჩები ბევრი იყვნენ საბჭოთა პერიოდში გატენილი, ახლაც არიან სამწუხაროდ, მაგრამ მურმანს ამას ვერ უბედავდნენ, იმიტომ რომ ის პირდაპირ ეუბნებოდა აბსოლუტურად ყველაფერს. კი ბატონო, და გადავინაცვლოთ თქვენს იუბილეზე 26 მაისს, ან ნიშანდობლივ დროს გისრულდება 75 წელი. ახლაც გილოცავთ და ბუნებრივია ჩვენ მიუბრუნდებით ამ ტარიხს და ძალიან მალე რაღაცნაირად თქვათ, შეიძლება საიუბილეოდაც გამოდის თქვენი ახალი კრებული თანამდევი სუნთქვა. მოგვიყევით აი ამ კრებულზე. ეს თანამდევი სუნთქვა არის ცოტა ორაზროვანი, არ არის ცალაზროვანი ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ეს არის ძირითადად 21 საუკუნეში დაწერილი ლექსი. სიყვარულზე. არა მხოლოდ. მაგრამ დომინანტური ხაზი მე მგონი არის სიყვარული. კი, დომინანტური ხაზი არის. ალბათ არის თქვენი მეუღლის თემატიკაც, რომელიც რაც მე ვიცნობდი და კი, არის, მაგრამ არის ძალიან მრავალფეროვანია. იქ არ არის ესე მარტო ერთი ხაზი. ხო და ნუ ყოველ შემთხვევაში მე მოგარწმევთ მაგის როცა გამოცემს. აუცილებლად ვიტყვით ამის. მე მინდა ერთი დავამატო მურმან ლებანიძესთან დაკავშირებით. ჩვენ მქონდა ხოლმე მანქანის გაჩერება, მას მქონდა უბრალოდ და მე მთხოვდა რომ გველაპარაკა მანქანაში მე და მურმანს. ბრძოლი გადიოდა და მაშინ მურმანი მიკითხავდა ახალ ლექსს. ეს არა ერთხელ და ორჯერ მოხდა, რამდენჯერმე და მე უკვე ვიცოდი ეს რატო რჩებოდა ჩემთან. ნუ აინტერესებდა ახალგაზრდა მამა ჩემი სტოლი. ზუსტად ამას ვამბობ, აი ახალი თაობა აინტერესებდა, იმიტომ რომ დარჩენილი იყო სულ თანამედროვე. აი ამაზე ელაპარაკი. აი ეს კიდე კაი, წეგან უნდა გამომჩენოდა და დააღვადგინე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და მოკლედ ჩაიკითხებით, რამდენად თქვათ არის მომავალი, მე ვისმის რომ აბსტრაქტული კითხვა, მაგრამ ხშირად სვამენ ხოლმე ამ კითხვას პოეზიის ლიტერატურაში. ანუ რამდენად გავითვალისწინოთ ბევრი მომენტი, ხო ეს არის ძალიან არაკომერციული, დღეს ვეღარ მიხვდები რა არის ხარისხიანი და რა აღარა, იმიტომ რომ ლაიქებმა შეიძლება რაღაცა სისულელეს ბღაოდეს ვიღაცა და იმას ბევრი ლაიქონდეს სხვას. აი რა სად გადის ეს ნონ-სელექციის და სელექციის ზღვარი?
მან და ხელი ძალიან რთულია მე თვითონაც ოზის მომავალში აგულისხმობ ავტორს, არამედ მკითხველების დამოკიდებულებას, უცებრო ვთქვათ და მე ძალიან საინტერესო სტუმრები გყავს. ძალიან სწრაფად ვიტყვი მაგას რა. პოეზია ყოველთვის პოულობს თავის თავს სადღაც. როგორც იპოვა ეს 1000 მიმდინარეობაში და დღესაც კი ამას ვაკეთებს და ახერხებს. კი ბატონო. ჩვენ ახლა ეკრანიდან შემოგვიერთდებიან საინტერესო სტუმრები ქართული ხმების სახით, რომლებიც სრულიად ლეგენდარულ გაზაფხულის შემოსულა ლენს შემოგთავაზებენ და ესე საგაზაფხულო მაჟორულ ნოტაზე შევაბიჯოთ გაზაფხულში ახალი დღით არქივიდან. რიარია ავტეხავთ ჩიტებს მე გიყიდი წითელ ყვითელ ჩიტებს თეთრი დილო მომიხარგეშე მე გიყიდი წითელ ყვითელ ჩიტებს გაზაფხული შემოსულა მოგანადერე საკივიდათე სული კუსრით გასრესილიათნი შორს ხუმბათი ბეთანისათნი დაცისფერი უბორგი ჰოდვე მოგანადერე საკივიდათე გაზაფხული შემოსულა აზიაღარ გაგაშერებში აზი ოჯახს ვედარქმევდილე ვისლი ვიჯი შეუყენები გევარივი გამიხუნეთი მე მგონი საუკეთესო გზა იყო ეს მუსიკალურადაც შეგვეგრძნო გაზაფხულის შემოგზაურება. ნამდვილად. ანსამბლი ერისიონი და საქველმოქმედო ორგანიზაცია თხილის გული კი საქველმოქმედო კონცერტისთვის ემზადება